მიცნობს ყველა მიცის რომ მე ფიშდები ვჭედავ კატებზე. ყველანაირი კატა მიყვარს. სახლის კატა, ქუჩის კატა, ნაგვის კატა, ლამაზი კატა, მახინჯი კატა, ოღონდაც კატა მაჩვენე. და ამ ვიდეოში გირჩევთ პატარა, მაგრამ მნიშვნელოვან რჩევებს. თუ რაზე უნდა დაფიქრდე, ან რა უნდა გაითვალისწინო, სანამ კატას მოიყვან. ან კატებს. მიაუ მიაუ. პირველ რიგში მე მგონი, უნდა გაითვალისწინოთ კი არა და მე მგონი, უნდა მიიღოთ ის ფაქტი, რომ კატა ცოცხლობს დიდხანს. ой, окей. ხოდა, კატა ცოცხლობს დიდხანს, რასაც ნიშნავს იმას, რომ კატა რომ მოიყვანე, აი ეს კატა, ო, რა საყვარელი კატა, აი ეს კატა რომ მოიყვანე, გეყოლება მინიმუმ 10 წელი. ასე რომ გირჩევ დაფიქრდე მაგაზე, კარგად დაფიქრდე, როცა დაგემართება, ო, კატა მინდა, აი ეგრო დაგემართება. დაშე, კატა სათამაშო არ არის. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი არის კატის მოყვანის სიმბოლში, რომ საყვარელია, ხო? საყვარელია ბეწვიანი, თბილი, გინდა რომ დაჭმუჭნო ყოველთვის, მაგრამ სათამაშო არ არის კატა. თუ დაიწყე მაგის დაჭმუჭნა და წვალება, არ დაევასება ეგ. მე აი ხა როგორ მინდა რომ დაჭმუჭნო, მაგრამ არაფერს ვაკეთებ, მხოლოდ აი ეს. იმიტომ რომ ვიცი რომ გაიქცევა. ბოვის ერთი თვალი აქვს, გითხარით ხო მე მგონი? მორა ექსტრა საყვარელი ექსტრა თუ დაუწყე წვალება და ჯმუჭნა და კოცნა მე რასაც ვაკეთებ ხოლმე მაგრამ იშვიათად მეორე კატაზე არ დაევასები და არ გენდობასავით ნუ ცოტა ეყვარები იმიტომ რომ შენ აძლევს აჯმელს არა კატა თუ გენდო love forever დაльше ფინანსები ფინანსებზე გეტყვი რომ ფულს ხარჯავ ყველა ვარიანტში თუ ორი კატა დაბლ შენ თუ მიეკუთვნები იმ ადამიანებს რომლებიც სიძახიან ა კატა კატა არაფერი არ უნდა კატა შეჭამს პურს კატა შეჭამს ქათმის სკანს მაგაზე არ ვიძახი და ერთ კატაზე მეთი თუ ყავს მაშინ დაბლ ფინანსებზე ალაპარაკი აქ всё ხელი დამეღალა კი არა და ეგრე შემიძლია ვიჯდე ყოველ დღე მთელი დღე დაბლ მიაუ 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 ოკეი დაშე საჯონს რაც შეიძლება შენ თვითონ გირჩემია რომ კატა კარგი საჯმელი ჭამოს იმიტომ რომ თუ ცუდი საჯმელი ჭამა ავად გახდება ავად რო გახდება უფრო დიდ ფინანსებზე იქნება ლაპარაკი და ანუ შენ უკეთესია რომ ეს კატამს კარგი საჯმელი ჭამოს და კარგად იგრძნოს თავი. კატა როცა ავად არის, ჩემთვის არის ყველაზე საშინელება არის. ჯებია რომ მე ვიყო ავად. გინდა რომ მოკვდე. საჯმელის გარდა ქვიშა არის საჭირო კიდე. ამ ყველაფერს დაამატეთ კიდე. აცრები ყოველ წელს და შე კატები რომლებიც სახში ზიან ჩვენმა ვეტერინარმა თქვა რომ მაინც უნდა გაუკეთოთ ყოველწლიური აცრა. იმიტომ რომ ფეხსაცმელით ხო შემოდივართ სახში, ანუ სახში არ გარედოში ხო და ან ბაქტერიები მოგვაქვს გარედან, რაც შეიძლება გადაეცეს კატას. დამატებითი ხარჯები. Lucky you to არ დაგჭირდა ეგ შენ. თუ შენი კატა არის ცოტა special კატა. იმიტომ რომ როცა კნუტი მოყავს, შენ არიცი რა გელის. შენ არაფერი არიცი მაგკნუძე, იმის გარდა რომ არის საყვარელი. აზრზე არ ხარ როგორი ხასიათი ექნება. Ну, შენ კი შეგიძლია რაღაცები გააკონტროლო და გზა აჩვენო სიკეთისკენ. ეცადო რომ კარგი ხასიათი ჩამოყალიბდეს. მაგრამ აინც აზრზე არ ხარ შენ სულ თავიდანვე როგორი პერსონაა. იმიტომ რომ კატა არის პერსონა, ოკეი? ყველა კატა სხვადასხვანაირია. ბოვი არის, ბოვის აქვს ერთი ხასიათი. ბლეკის აქვს სუ სხვანაირი ხასიათი, ისე რომ შენ ვერაფერს ვერ შეცვლი. ხასიათის გარდა შენ არიცი როგორი რა საჭმელი უყვარს, რა არ უყვარს, სუ თავიდან ალერგიები, კუჭის პრობლემა, თვალების პრობლემა, კბილების პრობლემა. ვერ ფსავს, ვერ ჯვავს, ტრაცი, ანუ აღარ გავაგზელებ. კატას უნდა ეთამაშო და დრო დაუთმო ყოველ დღე. განსაკუთრებით ერთი კატა თუ ყავს. ჩვენ ყავს ორი კატა, რაღაც კონჩი უფრო მარტივია ჩვენთვის, იმიტომ რომ entertainment-ზე არ ფიქრობთ იმდანად, მაგრამ მაინც ვეთამაშებით ყოველ საღამოს დილაობით ხანდახან. ეხლა გაჩვენებთ ჩვენს სათამაშო კოლექციას.
ეს არის ძალიან აქტუალური. ეს არის აქტუალური განსაკუთრებით დილის 5 საათზე. ეს არის, არ ვიცი, რას. ეს არის ბლეკის საყვარელი. ეს. ქაღალდი, ყველაზე საყვარელი. ქაღალდი. ეს ჩვენი კოლექცია. რადგან ორი კატა ყავს ერთმანეთს ეთამაშებიან სულ დილის 5-ის ნახევარზე. ღამის 12 საათზე. Yeah. ანუ დრო დაუთმე, ელაპარაკე, ეთამაშე. უ, ლაპარაკე, მე სულ ელაპარაკებ ჩემ კატებს. მე ლაპარაკი შემიძლია კატურად. ანუ მე იმდენად ჭედავ ხოლმე კატებს, რომ მეგობრებსაც ვასწავლე. დრო თუ არ დაუთმე, იქნება მოწყენილი. ზინავს მთელი დღე შენ თუ არაფერი ქენი. ასაკუთრებით ის კატები, რომლებიც სახში ზიან. ანუ სახლის გარდა არაფერი არ იციან, მაგათ მანდა ცოტა უნდა გაართო. მოგზაურობას რას შეიძლება? ჩვენს შემთხვევაში ეს არის კატასტროფა. ჩვენ მარტოები ცხოვრობთ, არავინ არ ყავს, papa, mama არ არსებობს. უნდა ვიღაცა ვთხოვოთ, ან მეგობრები, ან ვინმე, ვისაც ჩვენ გადაუხდით ფულს, რომ მოვიდეს და მოუაროს. მოგზაურობა დიდი ხნით ჩვენი კატისთვის არის ძალიან სტრესული. კატა არის ზე ცნობის მოყარე და რას პონჩი მავნე. აინტერესებს ყველაფერი, რას კი ხდება სახლში. ახალი ფეხსაცმელი 5 არის ამ შემთხვევაში საინტერესოა. ეს არის ახალი ხალიჩა თუ ფარდა თუ ყვავილი, ყველაფერი არის საინტერესო კატისთვის. ჩხუბს ხო არ დაუძღებ? ასე რომ ესეს გაითვალისწინეთ. ა ღია პანჯრები, ღია კარა და ნაგავი, ბევრი კატა სევასება ნაგავი. ეგ ყველაფერი უნდა ანუ გააკონტროლო. და რაც შეეხება მავნეს, კატის მოყვანას თუ აპირებ, გაითვალისწინე, რომ ანუ საიდან დავიწყო, არ ვიცი. ხალიჩა ლოგინი ფარდები რა თქმა უნდა, ახაც შეიძლება აუკრძალო ბევრი რამ, მაგრამ ხო არ დაიწყებ ჩხუბს ყველაფერზე და ისე მართალი რომ გითხრა, არ გინდა კატა, რომელიც არ დაძრება არსად და შენია. ხომ არ დასვა ხო სკამზე და ხო არ ეჩხუბები. ლოქსი უბირისა სტალა. შემდეგ კატას უნდა მოუარო, ანუ დავარცხნო, ყურები გაუწმინდო. კაკაშკო ხო არ მიეწება ტრაგზე, ბეწუზე, ნახო და მოიშორო. კაკაშკები და პისურკები ქვიშიდან უნდა აალოგოთ. ხანდახან ხალიჩიდან. ჩვენი კატები ძალიან შვიათოთ. თუ, კსტატი, თუ კატა კაკაშკას დევს სადღაც სხვაგან, ესე იგი მიზეზი არსებობს. და შენი ბრალია თუ ჯავს სადღაც სხვაგან. დალაგება მოგიწევს უფრო ხშირად. სულ რაღაც ყოველდღე. ბეწვი არის ყველგან. ბეწვი იქნება ყველგან. ლოგინზე, ტანსაცმელზე. მარა მიეჩვევი. უბრალოდ ცოტა მეც დაალაგებ ხოლმე. ამ ყველაფერს რო გეუბნები, ეს იმიტომ კი არ გეუბნები, რომ კატა არ მოიყვანო და ისეთი რთულია ყველაფერი. არა, ძალიან მარტივია ყველაფერი. უბრალოდ პასუხისმგებლობა უნდა აიღო. თუ ვერ მისცემ ამ ყველაფერს, რასაც მე ჩამოვთვლი, ანუ უკვე ჩამოვთვალე. თუ მაგას კატას ვერ მისცე, რასაც იმსახურებს, ხო? მაშინ არ მოიყვანო კატა. სხვა მოიყვანოს. ჭველი გამორჩა ერთი 100 რაღაც კიდე, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესეთი პუნქტები, რაც უნდა გაითვალისწინო, რაზეც ღირს დაფიქრება.